Eupeu zecatau, nu geșinez psemu, sulu ceșvari te bisel, romele povol galharda, povol save agose, madl teșeni. Saum geu ketim tau, romni ce volut schoru bisel, murvid da daim pidre ciun șuris, dați minda o poin ciue, holi se gam bici sa dați schoru în sahir, sulu ni ciue ni, amin. Uge salme bit, mi-e salme bit, ciuens Facebook mapule vels, Da, upirul este omisă, minda mugaxenotron. Trevandeli, șecneli, situații din gaun din are. Carcoul periodic ganolubași, olșem tvoși, manam sanam es, șezgudvebi, es carantini, ar gada iulis. Manam de sulit, ciuens, sota format, da, i knevam holot online regimși, es ciueni lecțiebi, nimic om rom, nu slavă se atcom de tavis jasnax, lecția arari se hlautquat, i seti auxilibili, sasicotsko, mutholni leba, adamianisa ruguris gahlaut, cvinda ziareba, Ol შემთხვევაში ლექციის მოსმენა ესე ონლაინად შეიძლება თავისუფლად და მით უმეტეს მე ეს ყველაფერი იდება ჩვენს გვერდზე და შესაძლებელი აქვს ადამიანს ყოველთვის მოისმინოს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ეხლა ეს ჩვენთვის ცოტა დისკომფორტია, იმიტომ რომ ჩვენთვისაც რთულია, როდესაც ადამიანები არესტრებიან ესე Irada tu ar vesa ugrebi, adamianul zna, holul tu at camera s-o aparegebi, rtuli era tu cam unde este drus, ce tu is. Ceata reba, magram, nu am situlis, urci kneva, arat s-a irat, ga un plaude bita. Ca o vitu avisim, ut kide vrt hlčoini. Sahem cipus da medicinis mușagebis. Bothovna, mati recomandaciebi, Da, gavitoali sinot, aiem sagangebun dvomare obis pirobebi da troebit, bovit finot, aiem tavșe hrisagan, ševika octavi, da, da, acum opiudet online saubrebit, imitor. Me im zatavad, me aruapirep, nu tu upalma ceamtelat ma popa, imedia, aruapirep, ușe uțuito, es lecție, me auțile, vlad, mogasuit hovne, ceagahenept, საქმის ხუში ჩვენს გვერდზე ყოველთვის იქნება განთავსებული და ატურთული ყველა ინფორმაცია რომელიც იქნება დაკავშირებული ლექციებთან და თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა ამ ყოველთვის ნახვა ხილვა და მეც არავითარ შემთხვევაში არ ვაპირებ რომ შევწყვიტო პირიქით ეს ყოველთვის იქნება და ყველა ადამიან საქართველოში იქნება ეს საქართველოს ფარგლებს გარეთ იქნება ყოველ შესაძლებლობა რომ მოისმინოს და უყუროს ამ საუბრებს, ამ ლექციებს და თქვათ მიიღოს ის თავისი სულიერი საზრდო, რომელიც მისთვის თქვათ სასურველია. ნახოთ შევხედოთ რამდენი ხანი გაგრძელდება ეს პერიოდი, იმიტომ რომ ჯერჯერობით მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს თუ დაუკვირდებით, ძალიან არაპროგნოზირებადია თქვათ ეს ვირუსი. Ол შემთხვევაში ჯერი მის თქმა რომ თქვა რაღაცა კლებისკენ წავიდა ტენდენცია ძალიან ნაადრევია, იმიტომ რომ ჯერჯერობით პირიქით იმატებს და თქვა რაღაცა ეს საკარანტინო ზომებიც უფრო და უფრო კაცრდება ჯერჯერობით, რასაც ჩვენ უყურებთ ყოველ შემთხვევაში ქართულ სინამდვილეში და ზოგადად მთელ სოფლიოშიც მსგავსი სურათი ერთადერთი ხა მე რაც ვიცი ჯერჯერობით ჩინეთში სადაც ეს პირველი აფეთქება იყო, ნელ-ნელა დაიწყო, თქვათ, უკვე სტაბილიზაციის პროცესი, მე როგორც გავიგე, თუ ეს სანდო ინფორმაცია იყო, რაღაცა მოიხსნა კარანტინის და საზოგადოება ნელ-ნელა უბრუნდება ისევ ჩვეულ რითმს ცხოვრებისას. Ну, ჩვენთან ჯერჯერობით ცირთულია. Ჩემ შესავალში, სანამ უშუალოდ დღეს სახარების გამარტებაზე გადავიდოდები, მინდა აუცილებლად შევეხოდა მიმოვიხილო დღევანდელი სიტუაცია, დღევანდელი მოვლენები, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ეს დღეს ყველაზე აქტუალური თემაა, ყველაზე მნიშვნელოვანია. Და მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ქართველის და ამ შემთხვევაში მე განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა,
მორწმუნე სეგმენტს ვეხები, ეკლესიურად მცხოვრები ადამიანების ერთობას, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პოზიცია. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველა მორწმუნეს ჰქონდეს ერთიანი პოზიცია. Ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ყოველთვის ყავდა მტერი და ყოველთვის ეყოლება. Მე გამმართავ რას გულისხმობ ჩვენში, ჩვენ გულისხმობ ამ შემთხვევაში მართლმადიდებლობას, მართლმადიდებელ ეკლესიას. დღიდან თავისი დაარსებისა და თქვენ მოგიხსენებათ, რომ ეკლესიის დაარსების დღე ითვლება სულიწმინდის მოფენის დღე, 50 დღე ქრისტეს მწინვალე ადგომიდან, როდესაც უფალმა ინება და სულიწმინდა მოულინა მოციქულებს. იმ დღიდან დაიწყო ეკლესია მარსებობა. მართლმადიდებელი ეკლესია ის ერთადერთი ჩვენ და საბედნიეროდ, არა ერთ-ერთი, არამედ ერთადერთი უცდომელი ეკლესია გახლავთ, მადლმოსილი ეკლესია გახლავთ, რომელიც უწყვეტად ინარჩუნებს უფლის მადლს, რომელსაც არ გადაუხოვია არასოდეს იმ საღვთო ჭეშმარიტებიდან, რომელიც უფალმა იქადა და რომელიც შემდგომ უკვე მოციქულებმა დაამოწმა და განამტკიცა შვიდმა მსოფლიო საეკლესიო კრებამ და უამრავმა წმინდანმა, ზოგმა თავისი მემკვიდრეობით დაამოწმა, ზოგმა თავისი სისხლით დაამოწმა მართლმადიდებლური ეკლესიის ჭეშმარიტება და დღემდე მოწმობს ამას უამრავი სასწაული და ნებისმიერი ჭეშმარიტების გულწრფელად მაძიებელი ადამიანისათვის, მე ესე ვიტყოდი, ცხადია, რომ სწორედ მართლმადიდებლობაში არის ჭეშმარიტება. მართლმადიდებლობა თვითონ თავად სახელიც კი ჩვენი ცხადყოფს, რომ ჩვენ სწორედ ის ადამიანები ვართ, რომელიც ჩვენ შემოქმედს უფალს მართლად ვადიდებთ. ანუ ჭეშმარიტია ჩვენი დიდება, რომელსაც აღავლენთ უფლის მიმართ. აქედან გამომდინარე, მართლმადიდებელ ეკლესიას კიდევ ერთხელ მინდა თქვა და ხაზი გაუსვა, დღიდან თავისი დაარსებისა ყავდა მტერი. ეს მტერი არის უხილავი მტერი. მტერი კაცთა მოდგმისა, ბოროტი ძალა, ეშმაკი, სატანა, როგორც გნებავთ ისე უწოდებ, რომელსაც რას საკვირველია, ყველა დროში ყავდა ადამიანები, რომლებიც ნებით თუ უნებლიეთ მის საქმეს აღასრულებდნენ და ყოველთვის ემტერებოდნენ ჭეშმარიტებას. რასაკვირველია, არც დღევანდელი დღე არ არის გამონაკლისი და დღესაც ძალიან დიდი ბრძოლა მიმდინარეობს. ალბათ ხედავთ თითოეული თქვენთაგანი, ჩემო ძვირფასებო, თუ როგორი გამალებული ტემპით მიმდინარეობს გლობალიზაცია მთელ სამყაროში. Da, globalizația, albat, arăris, arceti, tventaganisatul și agața siahle, tu getui, deși egal sene, tu profesora, în globalizație, în procese, în sapureba, ierta de drame, sunt dam hardes. Ahalim sopliu ce srigi, da, dam hardes, sapovul tau, totaluri, controlim, telk, atsobriubas. Escola perida, sapuruelia, სიკეთის ნიღბით არის შენიღბული ეს ყველაფერი. ხალხისადმი და ხალხის კეთილდღეობისადმი ზრუნვით იფუთება, რა თქმა უნდა, მაგრამ სულიერი თვალით ხედველი ადამიანისათვის სურათი ცოტა განსხვავებულია და ჩვენ ხედავთ, რომ ეს ყველაფერი ემსახურება სწორედ იმას, რასაც აპოკალიფსური მოვლენები ქვია, რაც ჩვენ უფალმა გვიწინასწარვეთ ყველა, ჯერ კიდევ ხორჩი ყოფნის დროს, და გვითხრა, რომ დადგება უკანასკნელი ჟამი, როდესაც გამეფდება ბოროტება ანტიქრისტეს სახით. იმისათვის, რომ ანტიქრისტე გამეფდეს, აი ეს ძალები, რომლებიც აქ დედამიწაზე არიან, მისი დანკაშების სახით, რასაკვირველია, უმზადებენ მას ნიადაგს და
საუკეთესო ნიადაგი მისთვის იქნება სწორედ საყოველთაო გლობალიზაცია, როდესაც მას შეიძლება უკვე რომ ესეთი ტოტალური კონტროლი დაამყაროს ყველა ადამიანზე, ყველა ადამიანის სულზე და შეეცდება, რა თქმა უნდა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოხიბლოს, აცდუნოს, ის მოვა ჩვენ ვიცით წინასწარმეტყველებებიდან, მოვა როგორც მშვიდობის მყოფელი, როგორც წმინდა მამები წინასწარმეტყველებენ მის შესახებ, იქნება მეორე მოსვლის წინა პერიოდში რაღაცა კატაკლიზმები, მიწისძვრები, ომები, ეპიდემიები და ჩვენ ამ ყველაფრის მომსწრენი ვართ. უკვე ძალიან დიდი ხანია და ეს ყველაფერი ჩვენს თვალწინ ხდება და გადაღლილი კაცობრიობა, ესე წინასწარმეტყველებს ერთი მამა, გადაღლილი ამ ომებისაგან, აი ამ კატაკლიზმებისაგან და აი ამ მოვლენებისაგან გადაღლილი კაცობრიობა ინატრებს, რომ მოვიდეს ვიღაც, ვინც აი ამ ყველაფერს დაალაგებს და მოაწესრიგებს და დამყარდება უკვე საყოველთაო მშვიდობა დედამიწაზე. და სწორედ მაშინ, უკვე აი ამ შემზადებულ ნიადაგზე, რომელსაც მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, განგებ ამზადებენ რაღაც გარკვეული ძალები, უკვე მოვა ის, ვისაც ელოდება სამწუხაროდ ღმერთისაგან განდგომილი და ცოდვისაკენ მიდრეკილი კაცობრიობა, ელოდება როგორც მშვიდობის მყოფელს. როდესაც ადამიანს სულიერი თვალი აღარ აქვს გახელილი და აღარ აქვს უნარი გაიაზროს, რომ ღმერთი არის ჭეშმარიტი მშვიდობის მყოფელი და თუ გინდა რომ შენ ბედნიერების განცდა გეცვიო, სიხარულის და სიმშვიდის განცდა დაევრო შენს გულს, ამისთვის აუცილებელია რომ შენი სული, შენი გული შეურიგდეს უფალს, თუ კი შენ აი ამის განცდა აღარ აქვს და თუ კი შენ აღარ იცი სად უნდა ეძებო სიმშვიდე და ჭეშმარიტება, როცა მხოლოდ ხორციელი თვალით იყურები და მიზეს შედეგობრივ კავშირს ვეღარ ხედავ ცოდვასა, შენს მიერ ჩადენილ ცოდვასა და იმ მოვლენებს შორის, რაც ახლა ხდება, ხო? და მხოლოდ ხორციელად ეძებ რაღაცა მიზეზებს, რომ რატომ ხდება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აი ესეთ შემთხვევაში და სამწუხაროდ მე ვიტყვი, რომ ადამიანების უმრავლესობა დღეს უკვე სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ ხორციელი მოთხოვნილებებით ცხოვრობს და აღარც კი ახსოვს საერთოდ, რომ სული გააჩნიათ მათ, რა თქმა უნდა, ესეთი კაცობრიობა ძალიან იოლად მიიღებს მას, ვინც თავს ცრუ ქრისტედ გამოაცხადებს, ცრუ მესიად გამოაცხადებს, ცრუ მშვიდობის ყოფილად და დიდი ოვაციებით შეხვდებიან მას. როგორც მამები წინასწარმეტყველებენ და გვეუბნებიან, პირველი ნაწილი მისი მეფობისა იქნება მშვიდობიანი და თითქოს მართლაც მოსაჩვენებელი ადამიანებისთვის, რომ ის მართლაც კეთილის მყოფელია, რომ კიდე უფრო მეტად დააჯეროს და დაარწმუნოს ყველანი და შემდეგ უკვე მისი მეორე ნაწილი იქნება უკვე ძალიან აგრესიული, ის გამოავლენს და გამოაჩენს უკვე თავის ნამდვილ სახეს, თუმცაღა მაშინაც კი, როგორც გვეუბნებიან წმინდა მამები, ძალიან მცირე იქნება ისეთი ადამიანების რიცხვი, რომლებსაც სულიერი თვალი ექნებათ გახელილი და სწორად შეაფასებენ სიტუაციას, რომლებიც მიხვდებიან, რომ ეს არის განხორციელებული ბოროტება, ანტიქრისტე და დააპირებენ გამოფიზლებას. სამწუხაროდ ცოტანი იქნებიან ესეთი ადამიანები. რატომ გავაკეთე ხე ეს შესავალი? მე რა თქმა უნდა არ დავიწყებ იმის მტკიცებას ახლა, რომ გინდა თუ არა აი დღეს დადგა ეს ბოლო ჟამი რო უკვე, მაგრამ მე მინდა გითხრათ შეუძლებასებო, თუ ჩვენ ცოტა მაინც სულიერი თვალი გახელილი გვაქვს, ალბათ მარტივად შევამჩნევთ, უკვე წაგვიკითხავს სახარება და გვინახავს ის ნიშნები, რომელსაც უფალი გვიწინასწარმეტყველებს, თუ კი წაგვიკითხავს გამოცხადება აპოკალიფსი, რომელიც ივანე მოციქულმა მიიღო კუნძულ პატმოსზე გადასახლებისას, მაშინ ალბათ არ იქნება ახლა ძნელი შესამჩნევი და ალბათ ბევრი ტვინის ჭლეტვა და ფილოსოფია არ ჭირდება იმას, რომ დავინახოთ, რომ ეს მოვლენები, რაც დღეს ხდება, სწორედ აი ამას ემსახურება. რომელსა ასხენ ყურნის სმენად, ისმინეთო ამბოს უფალი,
ვისაც თვალი აქვს გახელილიო, დაინახოსო. თორემ ეხლა მოდი მასაც ვიტყვი მე, რომ ეხლა ქრისტე განკაცებული ძეღვთისა, ყოვლადწმინდა სამების ერთ-ერთი წევრი, დედამიწაზე იყო მოსული ადამიანთა გამოსახსნელად და ჩვენს მსგავსად შემოძვირფასებო ხორჩი მოსული დადიოდა ამ ქვეყანაზე, მაგრამ სამწუხაროდ ის ადამიანებმა ვერ იცნეს, არათუ ვერ იცნეს, არამედ ტრადად შერაცხეს თვითმარქვიად და როგორც ბოროტ მოქმედი და უკანასკნელი ავაზაკი ყველაზე სამარცხვინო სიკვდილით დასაჯეს ჯვარზე. აქედან გამომდინარე, მე მინდა ვთქვა, რომ ის, რაც დღეს ხდება საბოლოო ჯამში, მე კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს, არ ვიცი ჩვენ ეს როდის იქნება, ეს იქნება ხვალ თუ ეს იქნება 10 წლის მერე თუ იქნება 50 წლის მერე თუ 100 წლის მერე, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მოვლენები ძალიან ჩქარდება, როგორც წმინდა მამები გვასწავლიან, ეშმაკმა იცის, რომ ცოტა დრო აქვს დარჩენილი და ამიტომ ჩქარობს ისტერიკაშია და ამიტომ ყველანაირად ცდილობს, რომ რაც შეიძლება დააჩქაროს ეს მოვლენები და ეს ყველაფერი და აქეთ მიდის სამწუხაროდ ეს ყველაფერი. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი სიფრიზლე გმართებს, ძალიან დიდი ყურადღება გმართებს, რომ არ მოუტყუდეთ ჩემო ძვირფასებო, მინდა რომ კიდევ ერთხელ მომმართოთ ჩვენი საუბრებით, ჩვენი ლექციებით, სახარების გამარტება, ცნებების გამარტება, თითოული მოძღვრის ქადაგება ეკლესიაში ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ამ მიზანს, რომ ადამიანმა თვალებში სწორად გამოიხედოს, სწორი სულიერი ხედვა ჰქონდეს, არ დაკარგოს ჭეშმარიტი ორიენტირები, არ დაკარგოს ქრისტე თვალსაწიერიდან და მუდამ ისწრაფოდეს მისკენ. და მუდამ ახსოვდეს, რომ მისი ცხოვრების, მისი ამქვეყნიური ცხოვრების ერთადერთი მიზანი გახლავთ მისი ერთობა უფალთა. ამისთვის ხდება მართლმადიდებელ ეკლესიაში მსახურება, ქადაგება და ამას ემსახურება ეს ყველაფერი. ისევე როგორც ეს ცხოვრება, ეს ცუთი სოფელი ემსახურება თავიდან ბოლომდე იმას, რომ ადამიანი ააცდინოს ჭეშმარიტების გზას და მიმართოს აბსოლუტურად სრულ და არასწორი მიმართულებით და დაღუპოს ადამიანი. ჩემო ძვირფასებო, რაც შეიძლება ახლა კონკრეტულად დღევანდელ მდგომარეობას, დღევანდელ დღეს რაც ხდება, ალბათ ხედავთ როგორი შეგნებული კამპანია მიმდინარეობს ეკლესიის წინააღმდეგ. მე შორსავარი აზრისაგან, რომ ეს არის თქვა სახელისუფლებო, მე ამას არ ვამბობ, პრინციპულად ვემიჯნები მე ამ აზრს. უბრალოდ მე მის თქმა მინდა და კაფიოდ მინდა დავაფიქსირო, რომ დღევანდელ სიტუაციას ჭეშმარიტების მტერი თავისი დამქაშები ძალიან კარგად იყენებს იმისთვის, რომ თავისი საქმე გააკეთოს და მოითხოს ხელი აი ამ დაბნეულობით და აი ამ დეზორიენტირებულობით ადამიანებისა და მთელი საზოგადოებისა. გასაგებია, რომ ეს ვირუსი რეალურია. მოდი მე აღარ დავიწყებ იმაზე საუბარს, თუმცა ამაზე მე ამაზეც ჩემი აზრი მაქვს და ჩემი ვარაუდები მაქვს, რომ ფიქრობ, რომ ეს ვირუსი არ უნდა იყოს ბუნებრივი წარმოშობის და ყველაფერში ამაში ადამიანის ხელი უნდა ერიოს და ალბათ ისევ იმ ადამიანებისა. უბრალოდ აი თქვენ თვითონ დაფიქრდით და შეხედეთ, ნახეთ, უამრავი ვირუსი ყოფილა, ხო? აი თუნდაც ეხლა ძალიან ბევრს რომ არ შევეხოთ, აგერ იყო ატიპიური პნევმონია, აგერ იყო ღორის გრიპი, აგერ იყო ხათმის გრიპი, ხო? ფრინველის გრიპი, როგორც გინდა დააკვირდეთ. რომელმაც არანაკლები ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ხო? მაგრამ არ ატეხილა ესეთი ისტერია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, არ ყოფილა აი ესე პანდემიად გამოცხადებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მარტო საქართველოში მე რამდენადაც ვიცი, 100 მეტი ადამიანი გარდაიცვალა ღორის გრიპით. მაგრამ რატომღაც აი ესეთი განგაში არავის არ აუტეხია. კი ამბობდნენ, რომ ფრთხილად იყავით, ყურადღებით იყავით, მაგრამ არანაირი საგანგებო მდგომარეობა არ გამოცხადებულა, არანაირი პანდემია არ გამოცხადებულა ეს ყველაფერი, არანაირი მსოფლიო გლობალური მასშტაბი არ მიუღია ამას და გაიარა. რატომ ხდება? ნახეთ, ჩემი აზრი მინდა მოგახსენოთ ამასთან დაკავშირებით, რომ მე ვფიქრობ, რომ სწორედ იმიტომ, რომ ეს რაღაცა ერთგვარი
მოსინჯვა გახლავთ სწორედ აი იმ ძალებისაგან, რომელზეც მე ზემოთ საუბრობდი, თუ როგორ რეაგირებს საზოგადოება ამ ყველაფერზე. იმიტომ ნახეთ რა ხდება. იმ ძალებს, იმ ძნელ ძალებს აწყობთ მაქსიმალურად მართვადი საზოგადოება, რომ შესაძლებელი იყოს იოლად მართვა ხალხის. ამიტომ აინტერესებს რამდენად, როგორი რეაქცია ექნება ხალხს აი ამ ყველაფერზე, რა წრის ხდება და აი მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით მიმდინარეობს აი ეს ფსიქოლოგიური ზეწოლა და ტერორი საზოგადოებაზე. კიდევ ერთხელ გასაგებია, რომ ეს ყველაფერი რეალობაა, ძალიან თანაუგრძნო აბსოლუტურად ყველა ქვეყანას და განსაკუთრებით პირველ რიგში იტალია, სადაც ძალიან დიდი არის მსხვერპლი აი ამ ეპიდემიისაგან. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ შემოძვიფასებულად, ეს ყველაფერი, რაც ხდება მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით, არის ჩვეულებრივი ტერორი, ჩვეულებრივი ზეწოლა ადამიანზე. ეს ჩემი მოგძალებული აზრი არის, რომელიც თქვენ გნებავთ, გაიზიარებთ, გნებავთ არა, უბრალოდ მე იზიარებთ, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ არის საფუძველი ამისა, რასაც ახლა მე ვამბობ. ღმერთმა ყველა დაიფაროს, ღმერთმა ყველა გამოაჯანმრთელოს, ვინც ამ დაავადებით არის დაავადებული, ეს იქნება ქართველი თუ არაქართველი, აბსოლუტურად უკლებლივ ყველა ადამიანს უსურვებ ჯანმრთელობას. ღმერთმა ჯანმრთელად ამყოფოს ყველა და ღმერთმა მალე ალაგნოს ეს ეპიდემია. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ მე ამ ყველაფერში რაღაცა უხილავ ხელს ვხედავ, ვხედავ ადამიანის ხელს. თუმცაღა ამავდროულად შემიძლია თქვა იგივე წარმატებით, რომ ასევე ვხედავ, რა თქმა უნდა, იმასაც, რომ ღმერთის გარეშე და ღმერთის დაშვების გარეშე, რა თქმა უნდა, არაფერი არ ხდება ამ სამყაროში. და რა კი უფალმა ინება და დაუშვა ეს ეპიდემია, ამ ყველაფერში ჩვენ ჩვენი წილი სულიერი სარგებელი უნდა ვნახოთ აუცილებლად. ყველანაირ ცუდს თავისი კარგი და დადებითი მხარე აქვს და რა თქმა უნდა ჩვენ ეს ყველაფერი უნდა დავინახოთ. თუნდაც როდესაც იყო საშინელი დევნა ქრისტიანობის პირველ საუკუნეებში რომის იმპერატორების მიერ, როგორებიც იყვნენ თქვათ ნერონი, დიოკლეტიანე და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო ერთ-ერთი უსაშინელესი და მძვინვარე პერიოდი ქრისტიანების დევნისა, ესეც კი ეკლესიამ უფლის მადლით თავის სასარგებლოდ გამოიყენა და ეკლესიას ძალიან ბევრი წმინდანი შეეძინა იმ დროისათვის, ხო? თუნდაც მარტო წმინდა გიორგი და წმინდა ბარბარე რადგირს სხვებზე რო არ ვისაუბროთ, ხო? უამრავი წმინდანი, უამრავი მოწამე შეეძინა ქრისტეს წმინდა ეკლესია და განსაკუთრებულად გამტკიცდა იმ პერიოდში ქრისტიანობა. იმ პერიოდში მოღვაწეობდნენ ისეთი დიდი მამები, როგორებიც იყვნენ ვასილი დიდი, იოანე ოქროპირი, გრიგოლი ღვთისმეტყველი, გრიგოლ ნოსელი, ადამიანები, რომლებიც გახდნენ სვეტნი და ფუნდამენტნი ქრისტეს ეკლესიის. ამიტომ ქრისტეს ეკლესიას არასოდეს არ ეშინოდა დევნისა. პირიქით, დევნის დროს კიდევ უფრო მეტად ძლიერდებოდა, ისევე როგორც ცეცხლი ძლიერდება, უკვე ძლიერი და ანთებული ცეცხლი ძლიერდება ქარის დაბერვისას. და თუ კი ცეცხლი სუსტია, მაშინ იმას, რომ ქარი წამოუბერავს, ის ქურება. უფალი ბრძანებს, რომ პეტრეს ეუბნება და პეტრეს სახით ყველა მოციქულს და თითოეულ ჩვენთაგანს გვეუბნება, რომ მე ჩემს ეკლესიას ვაფუძნებ კლდეზე. სწორედ მაშინ უწოდა მან სვიმონს კლდე პეტრე და სატანა და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან მას. და ალბათ თქვენს ხედავთ, რომ აგი 20 საუკუნეზე მეტია უკვე, 21 საუკუნე დაიწყო, სატანა და ბჭენი ჯოჯოხეთისანი გამალებით და გააფთრებით ებრძვიან ქრისტეს წმინდა ეკლესიას. მაგრამ უფლის მადლით, უფლის შეწევნით, უფლის წყალობით მას ვერაფერი დააკლეს. რა თქმა უნდა, იყო ბევრი სხევა, ბევრი მსხვერპლი, მაგრამ კვლავ დგას ქრისტეს ეკლესია. რაც შეეხება ჩვენ საქართველოს წმინდა მართლმადიდებელ ეკლესიას, ჩვენს ეკლესიას შემოძვირფასებო განსაკუთრებული ხვედრი აქვს, განსაკუთრებული წილი ერგო ღვთისაგან. ჩვენ ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის ხვედრი ქვეყანა ვართ. ჩვენ გვაქვს ისეთი საოცარი ძეგლი, როგორიც გახლავთ 10 საუკუნის
ქებაი და დიდებაი ქართული სენისაი, რომელიც ივანე სოსიმეს ეკუთვნის, რომელიც საიდუმლოებით მოცული ძეგლია, დაშიფრულია, არაერთი ქართველი მეცნიერი გამარტავს მას, მასზე აქვს არაჩვეულებრივი განმარტება სხვათა შორის ჩვენს პირველ პრეზიდენტს, ბატონ ზვიადგამსახურდიას, არაჩვეულებრივი ქადაგება აქვს მასთან დაკავშირებით ჩვენს საყვარელ კათოლიკოს პატრიარქს, ილია მეორეს, რომელიც ასევე არაჩვეულებრივად განმარტავს ამ ძეგლს და თავად ავტორი ივანე ზოსიმე თვითონვე განმარტავს და ამბობს, რომ ამას ენასა სახარებასა შინა ლაზარე ქვია. ანუ აიგივებს ის საქართველოს ლაზარესთან, ლაზარესთან, რომელიც 4 დღის მკვდარი, აღროლებული, უკვე იმ დროს როცა არავის არ ქონდა იმედი, რომ შეიძლებოდა რომ ლაზარე ამდგარიყო, ღვთაებრივი ძალი უფლის ნები კვლავ გაცოცხლდა და კვლავ აღდგა. და გვეუბნება ჩვენ ივანე ზოსიმე, რომ სწორედ ესეთი ბედიელი საქართველოსაც და ამით ენითა ღმერთმან ამხილოს ყოველთა ენათაო ამბობს ის. და მე ვფიქრობ, თუ კი ჩვენ მოვიშველიებთ სხვა მამების წინასწარმეტყველებებსაც, ბერძენი და რუსი მამების წინასწარმეტყველებებსაც, რომლებიც წინასწარმეტყველებენ, რომ საქართველოს განსაკუთრებული ხვედრი აქვს, რომ ღვთისმშობლის წინხვედრ ქვეყანაში ვერ მოიკიდებს ანტიქრისტე ფეხს, იქნება მცირე დევნა, მაგრამ ფეხს ვერ მოიკიდებს, ტახტს ვერ დაიდგამს. ამის გამო ძალიან ბევრი ადამიანი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, ჭეშმარიტების მაძიებლები და გულწრფელად მაძიებლები საკუთარი სულიერი გადარჩენისა და ცხონებისა, მოიყრიან თავს საქართველოში, ესე არის ნაწინასწარმეტყველები. და მე დღეს, როგორც არასდროს, მე კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამს ჩემი პირადი მოსაზრება და ხედვა, დღეს როგორც არასდროს ისევ ხედავ ამ ყველაფრის წინაპირობას და ნიშნებს, რაც დღეს ხდება სამყაროში. თქვენ იცით აგრეთვე, რომ უდიდეს სიწმინდეს ქრისტიანობისას ყოლა წმინდა ღვთისმშობლის სასწაულთ მოქმედ ხაზს, რომელიც ზღვით მიცურდა ათონის ნახევარკუნძულზე, სწორედ ივერიის საქვია, ივერიის ყოლა წმინდა ღვთისმშობლის სასწაულთ მოქმედი ხატია და არსებობს წინასწარმეტყველება აგრეთვე იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ხატი დატოვებს სწორედ მეორე მოსვლის წინაპერიოდში ათონის ნახევარკუნძულზე და დაბრუნდება იმ ქვეყანაში, რომლის სახელიც ქვია მას. და არის კიდევ რაღაცა რიგი წინასწარმეტყველებები, რომლებიც სავარაუდოდ მომსწრე გავხდებით ჩვენ ამ ყველაფრისა, ესე ჩანს, ესეთი პირივი ჩანს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამას მე ვერ დავასაბუთებ, ვერ დავამტკიცებ. მე მახსენდება ის პერიოდები ეკლესიის ისტორიიდან, როდესაც ხშირად გონებია რაღაცა გარკვეული სიტუაციები და კატაკლიზმები და გამომდინარე, რომ აი უკვე მოახლოვდა მეორედ მოსვლა და უკვე მთავრდება ყველაფერი. ბევრჯერ ყოფილა ამაზე საუბარი, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ დღეს რატომღაც მე მგონია, რომ ეს ყველაფერი რაღაცა რეალობასთან ისე ახლოს არის, როგორც არასდროს აქამდე ყოფილა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს შეიძლება გაგრძელდეს კიდევ უსასრულობამდე, ჩვენ არ ვიცით, როდის დასრულდება ეს ყველაფერი. ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში რეალურად როდის ინებებს უფალი, რომ დაასრულოს ამ ქვეყნის ესეთი სახით არსებობა. უბრალოდ მე ერთ რამეზე უსვამ ხაზს, ერთ რამეს ვამბობ, რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ ჩემო ძვირფასებო ქართველებო და მოდი გავახილოთ ყველა სულიერი თვალი მაქსიმალურად, რაც შეგვიძლია. ალბათ ხედავთ, რომ მსოფლიოში მართლმადიდებლური ქვეყნებიდან საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდმა ჩვენი ბრძენი პატრიარქის მეთაურობით ყველაზე ბრძნული, ყველაზე სწორი, ყველაზე ვაჟკაცური გადაწყვეტილება მიიღო, რომ მან
ar miigo eclesiebis dakhobis gadaqvetileba tundats droebit ar sheqvetila sakartveloshi tsirolotsva arts mevlistvis ar akrzalula mosla ubralot mogvitsovda tsmede eklesiam patriarkhis tamadobit rom davitsvat is usaptkhovebis normebi romelsats chven sopliu jandatsvis sazogadoeba mogvitsodebs davitsvat distantsia ertmanetan დავიცვათ ჰიგიენის წესები და დავიკმაყოფილოთ ჩვენი სულიერი სიმშილი, ჩვენი სულიერი მოთხოვნილება არ შეწყდეს ეს სახურება და მოვიდეთ და ვეზიარეთ. მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო ჩვენს მრევლს, ჩვენს ყველა მსმენელს, ყველა ქართველს, ყველა მორწმუნეს, ჩემო ძვირფასებო. მოდი ვიყოთ ფრთხილად. მოდი გამოვიჩინოთ მაქსიმალური სიფრთხილე და ყურადღება. შევიკავოთ თავი ერთმანეთთან ახლო კონტაქტისები. გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები. პატი მივცეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას და ერთმანეთის სიცოცხლეს. გასაგებია, ძალიან გვიყვარს ერთმანეთი, ძალიან გვინდა რომ ერთმანეთს მოვეფეროთ, ჩავხუტოთ, მაგრამ გარკვეული პერიოდით, სანამ ეს შეზღუდვები, სანამ ეს კარანტინი არის, მოდი შევიკავოთ თავი მაქსიმალურად. შორიდან მივეფეროთ ერთმანეთს. მოვიდეთ ტაძარში, დავესტრობთ სახურებებს, ჩვენ აგერ ვაპირებთ უკვე რომ მომავალი კვირიდან ყოველდღიური მსახურებები იქნება ჩვენს ტაძარში, ყოველ დღე აღსრულდება პირველ შეწირულის ლიტურგია, შაბათკვირის გარდა, შაბათკვირას თავისთავად ისედაც სულფასოვანი წირვა აღესრულება და ყოველ დღე შესაძლებლობა ექნება მრევლს რომ გადანაწილდეს და ვთქვათ, ის ვინც მოვა ერთ დღეს, ის აღარ მოვა მეორე დღეს და ასე შემდეგ, რომ რაც შეიძლება ესე ხალვათად იდგეს ხალხი ტაძარში, რომ მაქსიმალურად შევამციროთ ინფექციის გადადების ალბათობა ერთმანეთისაგან. იმიტომ რომ მოდი ვთქვათ, ჩვენ არც ერთმა ჩვენთაგანმა ჩემი ჩათვლით არ ვიცით, ვართ თუ არა რაღაცა გარკვეული ინფექციის მატარებლები, თუ კი გავითვალისწინოთ მით უმეტეს იმას, რომ საინკუბაციო პერიოდი ამ ვირუსს საკმაოდ დიდი აქვს და ამიტომ ამ დროის განმავლობაში ჩვენ არ ვიცით, რამდენად საშიში შეიძლება აღმოჩნდეს სხვისთვის. ისევე როგორც სხვა შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენთვის. ამიტომ მოდი მაქსიმალურად დავიცვათ ეს ყველაფერი, ეს რეკომენდაციები, პატი მივცეთ ჩვენ ხელისუფლებას, რომელიც ნამდვილად ძალიან ბევრს აკეთებს და ძალიან ბევრს უნავს თითოეულ ჩვენს მოქალაქეზე და ნამდვილად დასაფასებელია და ქების ღირსია მათი მოქმედებები და ეს მათი შედეგებითაც აისახება, რომ უფლის მადლით საქართველოში არ აქვს არავინ გარდაცვლილი, კი ჩვენი მოქალაქე გარდაიცვალა, მაგრამ უცხოეთში გარდაიცვალა, მაგრამ საქართველოში არავინ არ აქვს ჩვენ გარდაცვლილი ჯერჯერობით ამ ინფექციით და პირიქით უფლის მადლით გამოჯამრთელებისკენ მიდის ტენდენცია, ადამიანები ჯამრთელდებიან, მაგრამ დავიცვათ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენ ჩვენი ხელისუფლება და ჩვენი ჯანდაცვის მესმესეურები თავაზობენ და მოგვიწოდებენ, იმიტომ რომ ამით ჩვენ შევძლებთ, რომ ვიზრუნოთ ერთმანეთზე. მე მინდა კიდევ ერთხელ შეგავსებოთ, რომ ქრისტიანობა ერთმანეთზე ზრუნვაა, ჩემო ძვირფასებო, დღეს მავანი და მავანი ეკლესიისადმი მტულად განწყობილი ადამიანები კიდევ ერთხელ ვიტყვი, ცდილობენ რომ ღვრიე წყალში დაეჭირონ თევზი და ეკლესიას უმტრონ, ეკლესიის მიმართ არ იშურებენ რაღაცა თავიანთ გაბოროტებულ აზრებს და ცდილობენ რომ როგორმე ამენაირად შეაჩერონ მსახურება და ჩაკლან ის სული, რომელიც მადლობა ღმერთს ღვთის მადლი და ღვთის წყალობი ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში ცოცხალი, ან აი ამის თქმა მინდოდა და გავუსვა კიდე ხალხს, რომ აი ქართული მართლმადიდებელი ეკლესია ცოცხალია, ჩემო კეთილო ადამიანებო, ჩემო ძვირფასებო, ჩვენთან ცოცხალია საწმუნოება უფლის მადლი და უფლის წყალობი და ამიტომაც არის, რომ ჩვენ აი ამ გლობალიზაციას მართლმადიდებლები როგორც ძვალი ისე ვართ გაჩხერილი ყელში, იმიტომ რომ მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ მართლმადიდებლობა ის ერთადერთი ძალაა დღესდღეობით, ერთადერთი და არა ერთ-ერთი ჩემი ხედვით, რომელიც ეწინააღმდეგება და ხელს უშლის ამ საყოველთაო გაერთიანების და გლობალიზაციის პროცესს.
globalizațiisa, romelic, ideea vârtul, hazgat mi ta unișnau, im sa ureba, antechristes, mosluasta, mizgame pe pasta. Aia mas folopers, hel sușlis, martma di de globa, mitomat sundat, misi mospovada, misi chagla. Ca gada, hei de drahte, m-am soclio, sua, tundat martma di de globa, căhnem și cu sadat, ce-mi tu spira de zalian, samțuharot, apoi la martma di de globa, istuis, samțuharot. Dacă გარკვეულ cu o dată cum bebeze media, zogma saire tot cam o scada, dacă ați zălat cu atâta gata, gar cu un litruit, tirolul cu aze de astre, tirolul și zahsuleba, saire tot, zogma, ubrau tot online regim, se mă cuțo da gata suarom, hot, deli, da sa suli rupiri, atareb, da mreus, ai că zăla se cu at, misul da ziare, da zogma, cam o scada, ubrau tot, hot, pira din motron și într-o și bivam asta. Sasuliru pirida aziadeps, anu liturgia, romelisat sazogadom sahureba ecodeba. Ai căzala. Anu amas upe asules kerzo piri, deli, anu es agar ari upe sazogadom sahureba, amas upe liturgia upe cneva ceilibă ecodeba. Sahureba romelisat mkholo vdeli asules, anu upe agar ari sulpasovani liturgia, imitoro titouli chventagani tanamuna cileni vart ușualo liturgiisa. Mă vorbesc cu tine, scumpe, am să dau câștig de bătut. Anu, modelii arăgă sulos, mulțul ceva. Ceva să avă sulos, titoului ce între gani irta. Irta obliva, te mi-ți orișarit. Și dar e băsuac că te formează, ce urc orchestrii, romlis titoul ceva, tavisi ceili, partea și să sulebeli, tavisi instrumente. Dar modelii rogur de grijori, ceva să organizeva să amă orchestri, sunt irtiani simfonia și ei să aiseti. Sulieri, ertiani, simfonia, ikneva sore, ptaiobrivi liturgiis dros da. Liturgia sadats arhdeba upe mreulis dasreba. Es upe agar aris sulpasovani liturgia de es upe mati gamarjoba. Ai sore dim boruti zalebe, shenu sulpasovoda. Chuen uplis madlit. Aragvak sese sakme, chuen itzminda sinodis gadatsqvetelebi da taurobis khelshetsqobitats, chuen gvak sashualeba. Rom, cuau ciavatarot liturgia, ruarșețcădes, sahureba, Hristes Eclesia și magram, kide vârtul, mindac, tauda, mugițul de ce, unzi, pasivă. Nu mi-ucept, tulat, ganzobil, zaleps, imistkmis, așualebas, rom, Eclesia, armovadgen, zahața infecției, zarosta, modi alpazalot, sahureba, mitumetesu, albat, penshedat, da, kesmit, mraulat, scausi, ședzahilebim, scausi, replikebi, schoada, schoa. Ulat განწყობილი ადამიანების აგან, ნუ გვადანაშაულებენ ჩვენ ვეძახიან უკვე ფანატიკოსებს, ბნელებს, ანუ აი აშკარად გამოიკვეთა უკვე ეს ტენდენცია, ეს ერთგვარი დევნა არის და ეს სხვათა შორის ერთ-ერთმა ადამიანმა, რომელიც ჩემთვის ძალიან საპატივ ცემულ ადამიანი გახლავთ და ძალიან მიყვარდა ყოველთვის მე ეს ადამიანი, ბატონი პაატა იმნაძე, რომელიც ერთ-ერთი მეცინავე არის, რომელიც აი ფრონტის ხაზზე დგას დღეს და იცავს ჩვენს ქვეყანას აი ეპიდემიისაგან. Pidapir tkua kidevats, kho albat tkuen qvelam nakhet es interviu. Sadats pidapir gamotkva man tavisi echvi da tavisi mosazreba, rom khumara gavs es qvelaperi eklesiebis devnas da morzmuneta shevitsroebas, kho khristianta shevitsroebas, kho. De shemde gaixsena man tvitonve, rom aim kommunistebis avats aksenebel periodshi sheikna mebrzol tis mgmobta kavshirebi, jer sakhels da aqvi. Mebrzol ghtis mgmobta. Dar nu uite. Da. Agați aia metodebs magonebso, ez metodebio romelis dres khdeba. Tva ma. Da, mets arshemilia ru ardavet akhlo. Da. Amiton kidev ertkhel geuvnebi, chemo ketivo adamianebo, chemo zvipasebo viqot maksimalurat quradgebi. Gamovichinot aramkholot სარწმუნოებრივი პასუხისგებლობა ჩვენი უფლის მიმართ და ეკლესიის მიმართ, არამედ გამოვიჩინოთ მოქალაქეობრივი პასუხისგებლობაც ღვთის წინაშე და ჩვენი ქვეყნის წინაშე და მოდი გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ჩვენ საზოგადოებას მაგალითი უნდა მივცეთ, როგორც ჭეშმარიტი ქრისტიანობისა, ასევე ჭეშმარიტი ჰუმანიზმისა და სწორი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობისა. ჩვენ სულ ამას ვქადაგებთ, სულიერი მოძღვრები, ხო რომ ადამიანი, რომელიც ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობს, უნდა განსხვავდებოდეს არაეკლესიურად ცხოვრები ადამიანისაგან. განსხვავდებოდეს არა ქედმაღლურად და მედიდურად, არამედ უნდა მისცეს მაგალითი თანდაბლობისა
სიყვარულისა, დიდსულოვნებისა, თუნდაც კანონმორჩილებისა, ეს ესე უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ განსხვავდებით არაფრით არაეკლესიურად ცხოვრები ადამიანებისაგან, მაშინ რა გამოდესო, თავს ვიტყუებთ? Და რას ვიბრალებთ მაშინ ყოველ უბრალოდ ქრისტიანობას, ხო? Თუ ჩვენ გვინდა და ვამბობთ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ჩვენ ქრისტეს მიმდევრები ვართ და ვცდილობთ, რომ ეკლესიურად ვიცხოვროთ, ვცდილობთ ვებრძოლოთ, ვებრძოლოთ საკუთარ თავში ნებებს, სოდვას, სათნოებები დავიკვიდროთ, იმ წმინდა ზიარებასაც ხომ ამისთვის მივეახლებით, ჩემო ძვირფასო, სწორედ რომ იმ ზიარებამ შეგცვალოს ჩვენ, რას ვევედრებით ზიარების ლოცვებში, ჩვენ უფალს რომ შემოვიდეს და დაწვას ჩვენში ცოდვა, დაწვას ჩვენში ცოდვის მიმართ მიდრეკილებანი და დაიმკვიდროს, გავხდეთ სამკვიდრებელი ღვთისა და გავხდეთ სამკვიდრებელი სულისა წმინდისა. ხომ ასეა, ჩვენ ხომ ამისთვის ხოლო, ჩვენ ხომ ამისთვის ვეზიარებით? Tu ești seara, mașina gadasahedi comie, ce nu-i sarcina lui Voda. Amitom, mei vici, mei mcamson, ce nu-i amistui suachete, amitom, kide urtham, mei dat tvoul, da mogi ce nu-i I hawit maximal urat ura drebit, sip trili, da nu mi ucem, tmter, simist, kmi, sașu alibasrom, eclesia, da sa furia, da sa ketia, da ci rolocua, še sa cvete, amitom, zalian, tun, gumare, vaši amoștebit. I da pit getuit, kide urtham, i seda, časa prevulia, boroti zala, ისედაც პროვოკაციასაც არ მოერიდება ის, რომ როგორმე ამის თქმის საფუძველი მიეცეს და ჩვენ მაინც მოგავხდებით, ჩვენ გამოვიჩინოთ მაქსიმალური სიფრთხილე, რომ ჩვენ ჩვენი დაუდევრობით არ მივცეთ მათ ამის თქმის საშუალება და ტრუბის საშუალება ეკლესიის მიმართ. ამ მოვლენებს რაც დღეს ხდება, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აქვს თავისი დადებითი მხარეც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაფიქრდა ჭეშმარიტ ღირებულებებზე. ადამიანები დაფიქრდნენ და მიხვდნენ უკვე, რომ თუ სიკვდილმა მოგიკაკუნა და თუ მომაკვდინებელმა ვირუსმა მოგიკაკუნა ბეჭებზე, მაშინ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს $100 მილიონი გიდევს ანგარიშზე, თუ $2 ლარიც არ გიდევს ჯიბეში. მიხვდნენ უკვე ამას. Და დღეს უკვე ალბათ თქვენ თვითონაც ხედავთ, ხო, შეჩერებულია ეს რაღაცა, ყიდვა, გაყიდვა, აღებმიცემობა, იმიტომ რომ ერთადერთი, რაზეც ფიქრობენ უკვე ადამიანები, რომ საჭმელი და სასმელი ქონდეთ სახლში და ჯანმრთელობას გაუფრთხილდნენ. იმიტომ რომ ხვდებიან, რომ სწორედ ეს ყოფილა უფრო მთავარი ბევრად, ვიდრე ის რაღაცა კინკლავობა და ვიდრე რაღაცების მოხვეჭა და შეძენა. ძალიან ბევრი ადამიანი მე რასაც ხედავ და უყურებ, დაფიქრდა უფრო შორს წავიდა და დაფიქრდა იმაზე, რომ სულიერი ღირებულებები უფრო მნიშვნელოვანია. აი მე ადრეც მითქვამს თქვენთვის, ეხლაც მინდა შეგავსენო, კომპანია Apple-ის დამფუძნებელის Steve Jobs-ის სიტყვები, რომელიც მოგეხსენება თქვენ, რომ მომაკვდინებელი სენით იყო დაავადებული სიმსივნით და გარდაიცვალა ის და გარდაცვალებამდე რამოდენიმე ხნით ადრე მან წერილობითი მიმართვა დაგვიტოვა ჩვენ ადამიანებს, სადაც ის ძალიან კარგად ხსნის აი ამ ცხოვრების ამაოებას. ის ამბობს, რომ მე ამ ქვეყანაზე წარმატებულობის საზომად ვიქეციო, არ დარჩა მწვერვალი, რომელსაც მე ვერ მივაღწიეო, ყველაფერს მივაღწიეო, მაგრამ აი სწორედ მაშინ, როდესაც მე ამ ქვეყნიურს ყველაფერს მივაღწიე, მაშინ მიუხვდიო და მითუმეტეს დღეს, როდესაც მე სასიკვდილოს სენით ვარ შეპყრობილიო, მივხვდი როგორი უძლური ვარ განგების წინაშე. მთელი ჩემი ქონება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მე ჯანმრთელობა შევიძინო. და მოგვიწოდა თითოეულ ჩვენთანაც ადამიანებს Steve Jobs-მა, ჩემო ძვირფასებო, ადამიანმა, რომელიც საეკლესიო მოღვაწე არ ყოფილა, ჩვეულებრივი ერისკაცი იყო, ბიზნესმენი, მილიარდერი, წარმატებული ადამიანი, მოგვიწოდა, რომ არსებობს ამ ქვეყანაზე ჭეშმარიტი ღირებულებები, არსებობს ამ ქვეყანაზე სიყვარული, არსებობს ამ ქვეყანაზე ადამიანი, რომელიც უმთავრესი ღირებულებაა თითოეული ჩვენთაგანისათვის და ადამიანის, ადამიანზე გავაკეთოთ აქცენტიო და ადამიანები გვიყვარდეს, მეგობრებს გაუფრთხილდეთ, ერთმანეთს გაუფრთხილდეთ და რომ სიყვარული არის ის, რაც მარადიულია, რაც აქაც გამოგვადგება და რაც გარდაცვალების შემდეგაც გამყობა ჩვენ უფლის წინაშე.
Amitom dghes sabedniu zalien bevri adamiani daapikra sore da em epidemiam amaze rom ceshmaredi ghirebulebebi gatsilebit upro mishnolovania vidre es ragatsa droebiti da amkhneuri zizipipibulebi kho Amis garda ager sakhs etmaneti romlebits aritsnovden etmanes da ubravo daksaksulebi ivnen da mteli dghe Tili da sagamode gasuli tavian samsapushi da shemdeg brumdebuden da kholot zilis cin khedavden ertmanets. Mshoblebma shuilebi gaitsnes. Adamianebma siqvarulis phasi gaiges ertmanetan urtiertobis phasi gaiges. Zalian beori dadebiti mkhare akhlas rogorc gitkharit ayam qolopes. Raz dges qdeba da chvens ratkomaunda sori mkhridan da shemkhedot da Răsulieri sargebeli ce uzlia mi-vigot, ce ne-a încolo pe dan, auzilevlat, nu mi-vigot. Tana ce ne-i cmena i cdeba, tana ce la adamiani aulen supetau iz nandul sa hece muzul pasebu. Tum șuidobian obis dros, ela ca arge moțmone ceanda, ela ca arge sa sulieru pe riceanda, fo dre supe. Flindeba upe, ho, vin vinari, sugurari, fo la tau iz arcanoi basaulens, Ola tavis furvalebas avlens. Ola tavis neltfilobas da ugrilobas. Anu, morcmuneebi, sasuliero pirebits, anu, ola amjghavnebs tavis tavs, es rogorc tsesi es ekhneboda qolotvis. Rogorc ki tsiredi devna iqneboda eklesiashi momentalurat ola tavis tavs avlenda, tori mshvidobianobis dros zalian zneli gasarchevia vin nandulia da vin qalbi. Ai sora de 10 perioade și hteba, am colat pris, am urcevat, am salcheva, da? Tanahua, ucoi vin vinaris, vinra, cinagani sulieri, sangis matare bilie. Vinaris ceșvareti, mulți spune vișeunzlie, ceșvareti, el buleva, da, visarșeunzlie. Amitom, ideea o cam indau, paro. Am colat pris, zalien beuri, da, zalien cargi. Care aps, domnule, ce un stora ce nu zile gamă vihenot, da, ce ni s-ar spune bați, o guți bugac se ne, iți te va ampola pe și, da, cam o ce te va rogori cristiane pe orice, rogori ce nu zile e bule va. Vei se va lucru. Ai am situația și trebuie să-ți treba, rogori s-ar cheși, i se unde ce avihe do titolul meu, ce un tagan ma, rogori sulie s-ar cheși, da, da, vina cu ce ni s-ar putea retave. Și vechi tot, scuiți gata, tot cu smovi și oare. Sakutari tavi davinakhot, sakutari tavi ganmakikhoda davinakhot, ro rogori morcmuneebi vart. Age me titon vitsi ekhla, shorsu var tsavidet, ro age chems gverdit rats khdeba, zalyan bevri adamiani sheirkha, zalyan bevri adamiani daechda, zogma tavis tavi gamoachina da pigapir agresiazets ki gadmovida chvens mimart. Adamianeb romlebi chvens mimart ketil gatsqobilni ivne. Uvardi, veperevoden, vehutevoden, ce-ți uvarda, eseti adamiene bitski. Agam, lide bauplats, madul bauplats, mei tirame mțams, gera, da darts un nebuliva, ramași, rom. Ce-ți cu ecana, zgansa cu trebuli, hoedriax, ce-ți cu ecana și fermo echidem spes, porutizala da taxul de aidgaus, anticriste, თუმცა როგორც მამები გვიწინასწარმეტყველებენ იქნება მსირედი დევნა აუცილებლად და უფალმა შეგვაძლებინოს თითოეულ ჩვენთაგან ჩემო ძვირფასებო რომ შემინარჩუნო ჩვენი სიმყარე ჩვენი სიმკიცე ერთმა შეაძლებინოს მთელ ჩვენს ქვეყანას საქართველოს ალბათ გაგიგიათ ის გამოთქმა თითოეულ თქვენთაგანს რომ ივერია გამწინდება Iveria ceșmaritat gamțindeba ce nu ți-l pasă. Mi-e amă să cuie trez, rogul țara zdru să se ochede. O, un zox, Iveris gamțindeba, tocat material urat, nu ați rune Adamia, și ei levați armă în genia lor, tocat ragața, tolati de barachi, taip se vadă, tocat ragața, și o ițarie zeu, cu gamita regulii, gamteva economiva. Aram sta aram, ce nu ți-l pasă, boac, aram interșentua și are gulis cumva. Horțieli, materialul de ketildeoba, materialul de gapțineba, ce unică nisa, iguli sveba, sulieri, inualeba, iguli sveba, isrom, ce înscuie hanași, Cristes, ceșmariti, sacmul, bisețhli, ikneba și naciune. Arcea preba e sețhli arasus. Da, sore daiem sețhli zgarșemul,
როგორც სითბოს გარშემო შემოიკრიბებიან სულის გადარჩენის მსურველი ჭეშმარიტების გულწრფელად მეძებელი ადამიანები მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული მე მჯერა ყოლა იმ წინასწარმეტყველების მე მჯერა ყოლა წმინდა ღვთისმშობლის ფარულობის მე მჯერა საქართველოს ისტორიის და იმის რომ დღემდე მოვიდა ჩვენი ქვეყანა და დღემდე ტყუილად არ მოსულა ჩვენი ქვეყანა და გამოაჩინა დღევანდელმა დღემ რომ ყველაზე ყოჩაღად და ყველაზე ძლიერად სწორედ საქართველოს ეკლესია დახვდა აი ამ ეპიდემიასაც და ყველაზე ცოცხალი საწმება სწორედ ჩვენმა მდელთავრებმა და ჩვენმა სასულიერო პირებმა გამოავლინეს და ჩვენმა მრევლმა და მე ამიტომ დარწმუნებულია რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩება და ჩვენი ქვეყანა სულიერად გამწინებული შეხვდება უფლის დიდებით მოსვლას. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყურადღებისათვის ყველას. მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ აი დღეს 2-3 ადამიანი მაინც ვესწრებოდით ახლა დღევანდელ ლექცია გადაგებას და მე მინდა გთხოვოთ თითოეულ თქვენთანაც, ჩემო ძვირფასებო, აი კიდევ ერთხელ ჩვენი ლექციის დასასრულს. დარჩით სახლში. დარჩით სახლში. არ არის ლექცია ის პირველადი მოთხოვნილების რამ, რაც აუცილებლად უნდა მოხვიდეთ და დაესწროთ. შეგიძლიათ სახლში თბილად დაჯდეთ, უიმარჯოთ თქვენი ტელეფონები იქნება თუ კომპიუტერები და იქ უყუროთ პირდაპირ ეთერში, ლაივში, როგორც იტყვიან, ჩვენს ლექციებს და თუ ლაივში ყურების შესაძლებლობა არ გიქნება, შეგიძლიათ შემდგომ უკვე როდესაც აითვითება გვერდზე, იქ ნახოთ ეს ყველაფერი. შევიკავოთ თავი მაქსიმალურად, სანამ გადაივლიდეს ეს პერიოდი, სანამ გადაივლიდეს ეს каранტინი. მე და თიკო არ მოგაგლებ თქვენ ამ ლექციებს. გადაიღებს ხოლმე და ჩვენს ყოველთვის დავდებთ ხოლმე იმას, რაც ჩვენი ქვეყნისთვის აქტუალურია და ის რაც ჩვენი სულის გადარჩენისათვის აუცილებელი იქნება. და მე დაგემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ შემდეგი სამშაბათიდან უბრალოდ მხოლოდ ონლაინ ლექციები გვექნება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გაიყარეთ.